მეტი ინფორმაციისთვის სასიამოვნოა სტუდიაში მივესალმო ახლო აღმოსავლეთის უფროს კორესპონდენტს არიელ სარანს. არიელ, როგორც კი ვიცხებთ ამ გადაცემას, ახლახან დადასტურდა საგანგებო ინფორმაცია, რომ ამ ომის განმავლობაში ბენიამინ ნეთანიაჰუმ საიდუმლოდ იმოგზაურა არაბთა გაერთიანებულ საამიროებში. ეს ინფორმაცია ახლახან შემოვიდა. რას გვეტყვი? დღეს უფრო ადრე გავიგეთ, რომ მოსადის ხელმძღვანელი დარიბანია ომის განმავლობაში ორჯერ ეწვია არაბთა გაერთიანებულ საამიროებს. ეხლა ვიგებთ, რომ ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუც საიდუმლოდ ეწვია არაბთა გაერთიანებულ საამიროებს ირანთან ომის დროს. ვანიქ შეხვედრა გამართა არაბთა გაერთიანებული საამიროების პრეზიდენტთან, შეიხ მოჰამედ ბინ ზაიდ ალ-ნაჰიანთან. ეხლა პრემიერ-მინისტრის ოფისის განცხადებით ციტატა. ამ ვიზიტმა ისრაელსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებს შორის ურთიერთობებში ისტორიული გარღვევა გამოიწვია. ამ გარღვევებიდან ერთ-ერთი, რომელიც გუშინვე დაადასტურა აშელ-შეშის ისრაელში ელჩმა მეიხ აკაბიმ, იყო ისრაელის მიერ რკინის გუმბათის საჰაერო თავდაცვის სისტემების და ისრაელი ჯარისკაცების განთავსება არაბთა გაერთიანებულ საამიროებში მათი ექსპლუატაციისთვის. სავსებით შესაძლებელია, რომ ამ შეხვედრამ და ურთიერთობების გაღრმავებამ სხვა გარღვევებიც გამოიწვია, რომელთა შესახებაც მომავალში გავიგებთ ან ვერ გავიგებთ. მაგრამ აშკარად ხედავთ ურთიერთობების ამაღლებას, როდესაც პარტნიორობიდან ალიანსზე გადავდივართ და ეს ალიანსი მხოლოდ ღრმავდება. და არა მხოლოდ დღეების, არამედ საათების გასვლასთან ერთად ჩვენ ვიგებთ თუ რამდენად ღრმავდება ეს ალიანსი, რომელიც ყალიბდება. ცოტა უკან დავიხიოთ და ჩვენს მაყურებელს შევახსენოთ, როგორ გააოცა ირანმა სოფლის სპეცის ყოფლიოს პატნების მიზანში ამოვებით. ბევრ შემთხვევაში ირანმა სამოქალაქო ობიექტებს დაარტყა, მათ შორის დუბაის აეროპორტის სასტუმროებსაც და ეს ბევრს რეგიონში გააოცა. ეხლა ირკვევა, რომ არაბთა გაერთიანებული საამიროების კრიზისის დროს ისრაელი ჩაერია. პრემიერ-მინისტრი ეწვია ქვეყანას, მოსადის ხელმძღვანელიც იქ ჩავი და იქ რკინის გუმბათის ბატარეა განათავსეს. ეს ნამდვილად განსაკუთრებულია თუ გავითვალისწინებთ, რომ აბრაამის შეთანხმებები მხოლოდ 2020 წელს გაფორმდა. დიახ, ნახეთ, რომ არა 7 ოქტომბრის თავდასხმები და შემდგომი ომი შესაძლოა რეგიონში მეტი ცვლილება გვენახა და ქვეყნები ისრაელთან დაახლოებულიყვნენ. ცხადია, ღაზაში სიკვდილისა და განადგურების ყოველდღიური კადრები ამას ხელს არ უწყობდა. და ეს ჰამასის მიზნის ნაწილიც იყო. მაგრამ რასაც აქ ხედავთ, არის ზოგიერთი სპარსეთის ყურის არაბული ქვეყნის ინტერესებისა და ეროვნული სტრატეგიის გადალაგება. ცხადია, ამას ხელმძღვანელობენ არაბთა გაერთიანებული საამიროები და ბაჰრეინი. მაგრამ არიან სხვა ქვეყნები, რომლებსაც ასევე აქვთ საერთო ინტერესები ისრაელთან და ამ ქვეყნებთან. მაგალითად, ქუეითი, როგორც როიტერის ანგარიშები აჩვენებს, არის მესამე ქვეყანა სპარსეთის ყურეში, რომელმაც დაიწყო შეტევები ირანულ ან პროირანულ ობიექტებზე, პროირანული მილიციების წინააღმდეგ ერაყში, საუდის არაბეთის გამანადგურებლებთან ერთად. ასე რომ, რეალურად ჩვენ ვხედავთ ბოლო 2 თვის განმავლობაში ისეთ ცვლილებებს, რომლებიც წარმოუდგენელი იყო. საუდის არაბეთი პირველად თავის ისტორიაში ახორციელებს დარტყმებს ირანის ტერიტორიაზე. ასევე არაბთა გაერთიანებული საამიროებიცაც ახორციელებს დარტყმებს. ეხლა ქუეითი საუდის არაბეთთან ერთად ახორციელებს დარტყმებს ერაყში, ეს ირანის მიერ იყო გამოწვეული. ისრაელის კრიტიკოსები იტყვიან, რომ სწორედ ისრაელმა გააჩაღა ეს ომი და მისცა ირანს ლეგიტიმაცია დაესხას იმ ქვეყნებს, რომლებმაც მას არ შეუტიეს. ეს უბრალოდ არანაირ აზრს არ შეიცავს. და რასაც აქ ხედავთ, არის ის, რომ ამ სპარსეთის ყურის არაბულ ქვეყნებს ესმით, რომ მათ ბევრად უფრო დიდი საფრთხე ემუქრებათ, ვიდრე აქამდე ფიქრობდნენ. ისრაელი აღმოჩნდეს მათი მეზობელი ირანის მსგავსად პირდაპირ საფრთხის წინაშე. და რომ დროა სამხედრო ზომები მიიღონ ამ საფრთხის წინააღმდეგ, რადგან ხედავენ, რომ ეს საფრთხე არსად ქრება. და ეს რეგიონი ბევრად უფრო არასტაბილური გახდა ირანის მიერ მისი სპარსეთის ყურის არაბ მეზობლების წინააღმდეგ განხორციელებული თავდასხმების გამო. რეგიონის უფრო არასტაბილურად გადაქცევაზე საუბრისას აბას არაქჩი, ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი, მკაცრად აკრიტიკებს ქუეითს. ეს იშვიათად ხდება საჯაროდ. ვისთვის აკრიტიკებს ქუეითს?
იმისთვის რომ დააკავეს 4 ირანელი, რომლებიც ირანის რევოლუციური გვარდიის კორპუსთან იყვნენ დაკავშირებული და ცდილობდნენ ქუვეითში შეღწევას დივერსიული ოპერაციების ჩასატარებლად, ეს კიდევ ერთხელ არის თვალსაჩინო მაგალითი იმ პირმოთნეობისა, რომელიც ისლამური რესპუბლიკიდან მოდის. არაგჯინ Twitter-ზე ბევრად უფრო მოკლე პოსტი გამოაქვეყნა, ვიდრე ჩვეულებრივ აქვეყნებს, რადგან Twitter-მა, ანუ X-მა მას პრემიუმ ანგარიში გაუუქმა. ამიტომ მას მხოლოდ 280 სიმბოლოს გამოყენება შეუძლია. მაგრამ მან ეს 280 სიმბოლო კიდევ ერთხელ გამოიყენა იმის საჩვენებლად, რომ ფარისევლობას საზღვრები არ აქვს და თქვა, რომ ირანი იტოვებს უფლებას უპასუხოს ქუვეითის ამ თავდასხმას ნავზე, რომელშიც 4 ირანელი იმყოფებოდა. რას აკეთებდნენ ისინი იქ? რატო ცდილობდნენ ქვეყნის ტერიტორიაზე შეღწევას? ცხადია, ის ქუვეითს აგრესიაში ადანაშაულებს, ამბობს, რომ ირანი იტოვებს პასუხისუფლებას და მოითხოვს ამ 4 ირანელი მოქალაქის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას. ესე რომ კიდევ ერთხელ ირანი ჩალას ეჭიდება და სხვას რომ გმობს, ფაქტობრივად საკუთარ ბრალდებებს ამ ხელს. მართლა გამაუბნებელი კადრები და გზავნილებია.